ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ გაბუნიას განცხადებით დღეს მდგომარეობით 15700-მდე ადამიანია აცრილი. მისივე ინფორმაციით რეგიონებში აქტივობა კვლავ დაბალია. თემაზე მოქალაქეები გამოკითხეთ აზრი ამჯერადაც ორად გაიყო. ნაწილი აცრას COVID-19-თან ბრძოლის მთავარ საშუალებად მოიაზრებს, ნაწილი კი ვაქცინის გაკეთებას არაპირებს. არ გავიკეთე რა. არ მიმაჩნია მიზანს შეწყვილებით. უსაფრთხოდ. ეჭვის ქვეშ დგას. არა. აუ, არ ვენდობი. არ ვიცი, ვერ გადამიწყვეტია. ძალიან ალერგიული ვარ და ნახოთ, გამოვიკვლევ ჩემ თავს და თუ საჭირო იქნება ალბათ ვერიკეთ. უსაფრთხო არის რას ფიქრობ, რომელაც რას ანიჭებ უპირატესობას. რომელსაც შემომთავაზებენ, არ ვიცი, ვერ გეტყვი. არა. რატომ არ უნდა ჩნიათ უსაფრთხო? მე შენია და მეტო. არ ვიცი, შველა. მეც არ ვიცი. ეგერ პრემიერ-მინისტრი მართა 10-ისა. და ვერაიც რა იმან პირველ რიგში, მაგინ უნდა იცენო დაიზღვიონ თავი. ზო ჩვენ ვიპატრონავ, ხო? თავის თავს ვერ უპატრონებს და მე რა ვიცი, რაც რა. შეწონული 91 წლისა. და რა ვიცი, თუ საჭირო იქნება, რა თქმა უნდა გავიკეთებ. როგორ არ გავიკეთებ, მე გავიაჟე მაგ და კიდე გავიკეთებ მე მაგას. რო არის შემეხრეს? თომას დადევითი მხარე მოყვება თანახმარ და მე მგონი ყველა ეგრე იქნება, მაგრამ ყოველს დაიღალა ამ კორონასგან და მართლა გვინდა რომ ყველა გავთავისუფლდეთ.